Goran Bregovici, Tbilisi ukve mesamet stumrobs akhali albumis Champagne Gypsy-stvis promotionisturis parglebshi dghes musikosis saghamos riqeze msmenelistvis upaso koncerts gamartavs. Rogorc man jurnalistebtan shekhodraze ganatsxeda dghemandel koncertze akhal albumshi shesuli qvela simghera unda sheasrolos. I will promote my new record. The name of the record is Champagne for Gypsies. მე ახალი ალბომი გამოუშვი სახელწოდებით შამპანური ჯიფსისტვის. ეს გარკვეული რეაქცია იმ დამოკიდებულების მიმართ, რაც ჯიფსების მიმართ აქვთ მთელს ევროპაში. მე ის ჯიფსები მოვიწვიე, რომელთაც პატივს ვცემ, ძველი ჯიფსი კინგიც და ახალი თაობაც. ჩემს კონცერტზე ამ ალბომიდან ბევრ კომპოზიციას შევასრულებ და იმედი მაქვს, რომ მსმენელს მოეწონება. მიკროფონი ის ადამიანი, ვისაც უყვარს მუსიკა, დღეს არის უბედნიერესი, რადგან ესეთ გენიალური ადამიანი ეწვია საქართველოს. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ გავაკეთოთ ესეთი პროექტი, რომელიც იქნება ხალხისთვის მისაღები, საყვარელი და სასიამოვნო, რა თქმა უნდა. მე მინდა ყველა ადამიანს, ვისაც მუსიკა უყვარს, დღეს მოვიდეს და ჩვენთან ერთად მოისმინოს და რა თქმა უნდა ისიამოვნოს, იმიტომ რომ ფიქრობ ეს არის ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც გამოირჩევა თავისი მუსიკით მთელ მსოფლიოში.